მეგობრებო, ყველას მეორე ხო, დღეს ვიღებთ მეგობრებო MMA-ს ჯგუფს, მეგობრებო, MMA-ს ვიღებთ. მაკგრეგორი დაუპირისპირდება შონ ომალის. ძალიან დიდი ბრძოლა გველოდება და რა ვიცი, კაი დაპირისპირება იქნება რა, ჩემი და მე ვიქნები მაკგრეგორით რა. კონორ მაკგრეგორით. თქვენ გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო და კიდევ მინდა რომ ბოქსი გადავიღო ჩემი კარიერა. კარიერა მინდა რა, ბოქსის გადავიღო და კიდე ამასაც შემოგთავაზებთ და თუ მოგეწონებათ, რავი, გავაგრძელებ ამნაირ ვიდეოებს. და მოკლედ ძალიან დიდი დაპირისპირება იქნება. მოდი, გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო, ავიდეთ 1300 გამომწერზე, სულ რაღაც 40 გამომწერი გვაკლია. და რავი, ნახვები გვაქვს ცოტა და ნახვებში ცოტა ავიქაჩოთ, კაი იქნება და მოკლედ გადავინაცვლოთ თამაშზე. აი, გამოვიდა შონ ომალი და გამოვიდა კონორ მაკგრეგორი, აბა რა. ოპა. რას ვიზამთ ახლა? მოდი ხმა საერთოდ ჩავუგდოთ, იმიტომ რომ ცოტა ვიდეოში მე ცუდად ისმის ჩემი ხმა რა, მოკლედ რა. კაი, სამი რაუნდი იყოს და დავიწყეთ, პირდაპირ კონორ მაკგრეგორმა ხეთქა შონ ომალის, შონ ომალმა ძალიან კარგად ისაქნა, დაარტყა კონორ მაკგრეგორმა და ეს რა მაგარი დარტყმა იყო, მაგრამ არ გავიდა ეს დარტყმა. ცოტა კონორ მაკგრეგორი მოერიდე რა, მოერიდე ცოტა. არა, ძალიან მაგრა ჭუბობს, მაგრამ უკვე დაგვასასხლიანა. მოკვდე ხა ფეხი ყველაფერი, რავი. ოპა, მიდი. არა. აუ, კაი რა. აუ, მე გადავები. თქვენ გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო და მიდი რა. არა, ძმა. არა, მე გადავები, გვახრჩობს. კონორ მაკგრეგორ ცოტა გაუძელი. ცოტა გაუძელი და უკვე დაგვასისხლიან ამ. ოპა, მაგარი იყო. მიდი. ოპა, შეუვარდი ფეხი შეგა. აბა რა, ეხა ჩვენი ჯერია. ეხა ჩვენი ჯერია. ოპა, რას ურტყავთ? თქვენ გამეწერთ არხი და აბა რა, პირველი ბრძოლა კონორ მაკგრეგორმა მოიგო მეგობრებო. ნახოთ მეორე რაუნდი, რას იზამს კონორ მაკგრეგორი. ოკეი მეგობრებო, ვიწყებთ მეორე რაუნდს. პირველი რაუნდი დამთავრდა და მოიგო კონორ მაკგრეგორმა. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დასისხლიანებულია. მთავარია აქ ეხა არ დავიტრაუმოთ და მაგრამ ურტყავთ ამასობაში შონ ომალს და ეს რა მაგარი დარტყმა. როგორ მიყვარს ეს დარტყმა. კაი, ცოტა დაისვენე, მაგრამ არა, შევუვარდი ფეხებში. სუსტი ფეხები აქვს მაგას, მაგრამ არა, არ გამოგვივიდა ეს დარტყმაც და არა, კიდე შონ ომალიო ბიჭო. აუ, რა დაგვახეთქა. აუ, ფეხი მაქვს სისხლიანი. მოიცა, ახლა გათავისუფლდეთ, მიდი რა. მაკგრეგორ. მიდი ბიჭო, ცოტა დაისვენე. დაისვენე რა. აუ, რას გვირტყავს? მიდი ბიჭო. მიდი, აუ. და შონ ომალი ურტყავს და არა, გვახრჩობს. არა, თქვენ გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო და არა, 7000 HP ვარ. 7000 HP-ზე ვარ, ძალიან ცუდ დღეში ვარ. აქ კაი, მიდი. დრო გაიყვანე. ერთი, კაია. აბა რა, კიდე მაკგრეგორისა ეს ხელი, აბა რა. ოკეი, მეგობრებო, დაიწყო მეორე ხელი. და გაიმარჯვა მეორე ხელშიდაც კონორ მაგრეგორმა. აქ რას შვებით? მან ომალმა ცადა რომ ჩვენ დავაქციოს, მაგრამ ვერ მოვართვი ომალს, შონ ომალს. და აქ ამასობაში ოპა, გონებაზე აღარა მაგრეგორი არ ესაქნას ეხა ბიჭო. ბიჭო. ოპა. ოპა, ჩემი საყვარელი დარტყმა, ეგრე გავთიშეთ, ეგრე მიდი ურტყი, კაი, აღარ გინდა, წამოვიდა შეტევაში, აღარ გინდა, დაარტყი, აი ეგრე. აბა რა. მიდი ეგრე. კაია, მოგებული გაქვს, უბრალოდ არ ესაქნა ახლა. მაგრეგორ არ გაითიშო და არ წაიქცე, თორე მოგებული გაქვს ეს ხელი საერთოდ. მიდი ფეხებში, კაია. წააქციე, შენ ნაცვალე იმასაც დასესხლიანებულია, ჩვენც დასესხლიანებული ვართ, ორივე მაგარი ნაცემები ვართ, მაგრამ არა უშავს. წავედ, დაბა რა, მიდი, ბიჭო, უნდა მოვიგოთ ეს ხელი. მიდი, ეს თუ მოვიგეთ გამარჯვებულები ვართ, ისედაც გამარჯვებულები ვართ, მაგრამ თავარია არ გავითიშოთ და არ წავიქცეთ რა და ნოკაუტი არ გაგვიკეთოს ჩვენმა შონ ომალიმ. და ამასობაში 5 წამი. 3 2 1 და ერთი კაი ნოკაუტი. აბა რა, ერთი კაი დარტყმაც და გაიმარჯვა მაგრეგორმა. აბა რა. ბიჭო, აბა რა. გაიმარჯვა მაგრეგორმა. და კარგით, თუ მოგეწონათ ვიდეო, დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და მე შევხვდებით შემდეგ ვიდეოებში. ნახვამდის.